შოპინგი დედასთან ერთად. ანუკა, მაღაზიაში მივდივარ, რამე ხომ არ გიყიდო? კი, ახლავე დავწერ საყიდლების სიას. მოკლედ, მე მინდა. ვაუ, დიდი სიაა, მაგრამ დღეს კეთილი ვარ და ყველაფერს გიყიდი. ამალკა, სახლში ვარ. ყველაფერი იყიდე? კი და კიდევ უფრო მეტიც. აი, შოკოლადები, მაგრამ როგორ? მე დამავიწყდა მათი ჩაწერა სიაში, ის გარეშეც მახსოვს სახლისთვის რა უნდა ვიყიდო. მაგარია. შოპინგი მამასთან ერთად. მამა, მე დავწერე პროდუქტების სია, რაც მაღაზიაში დაგვჭირდება. კარგი, მაგიდაზე დადე, მალე წავალ. უბრალოდ არ დაგავიწყდეს ის კარგი? კარგი. მამა, ყველაფერი მიყიდე? რა თქმა უნდა, ყველაფერი ვიყიდე, ყველაფერი რაც გვჭირდებოდა. აი ჩაშუშული. აი დაკონსერვებული პომიდორი და ყველაზე გემრიელი მაკარონი. და ჩემი საყვარელი ტკბილეული სად არის? საყვარელი ტკბილეული, უი, დამავიწყდა. და წვენი? ეგეც დამავიწყდა. მარმელადები მაინც მიყიდე? მარმელადები არ იყო. ჩემი დაწერილი სიაც არ წაგიღია.